ხატობა საველ შუაფხოს მზე ზანზალაკა დეკიდა. შუაფხოელი შუახნის წამოიწია თექიდან. წამოაქცია კურატი გამოუღადრა კისერი ატყდა ხრეობა პურადი კაცი არ დარჩა ფხიზელი. ლუდიც და ჟიპიტაურიც გამტყორალი ხალხი ეყარა და ხერხემალში ხმაურით შემოდიოდა ქვეყანა ვიჯექი ჯვარი მეწერა მშვიდი მწყაზარი სახითა მერე რომ ლექსად მეწერა რასაც დღე გულზე მახალი და მზემ რომ მოხორიპა ზედაშე ხაც უხმოდ გამოვესალმე და საღამომდე მე და შენ ტრიფეთ ცისფერი კესანე მოვედი ხელი მოგხვიე გულზე პერანგი მოგხიე თვარე მე შენ დაარაგვი თრალი ვიყავით ოთხი.